აჰა, კახისის ტბის მიმდებარე ტერიტორია. სავსე ნაგვით. სრულიად სავსე თანაც. აი. ხედავთ რა სიტუაციაა? ვიღაცა სირების დაყრილ ნაგავს, ჩვენ ვწვავთ და ვცდილობთ, რომ ბუნებას მოვაშოროთ ეს სიბინძურე. მაგრამ მინდა ვუთხრა, თქვენ სირებო თქვენა. ა? ხალხო, ვინმე რომ მოდის თქვენთან სტუმრად, ხო არ გინაგვიანებთ სახლს, არა? რატო ანაგვიანებ შენ შობელ ძაღლო რა? თან ტყესთან ხარ რა, ვერ წაიღებ დაწვი მაინც რა. ნუ არ არის კარგი გამოსავალი ეს, მაგრამ დაბინძურებას და დაყრას ჯობს. პლასმასებს ვანადგურებთ და პარკებს. შედარებით დავასუფთავეთ ცოტა რა. აი ნახეთ. არა რა, არ შეიძლება, უბრალოდ არ შეიძლება ეს. ერთმანეთს უნდა ვცეთ პატივი ყველამ რა, ჩემი აზრით. ერთმანეთს.